საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, პროკურატურის საქმიანობა, ექსპერტთა და პოლიტიკოსთა შეფასებები გოგა ხაინდრავა ყველა ამ სუბიექტთან შეკითხვა აქვს. Რა შეკითხვები აქვს კინორეჟისორს დღეს 20:30-ის სტუმარია ბატონო გოგა, მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვეთმეთ რო. ბატონო გოგა, საზოგადოება, მოსამართლეები, ექსპერტები, პრეზიდენტი გიგი უგულავა საქმეზე დამდგარი გადაწყვეტილების შემდეგ თქვენ აცხადებთ რომ აბსოლუტურად ყველასთან გაქვთ გარკვეული სახის შეკითხვები. Უფრო მეტი ყველაზე მეტი შეკითხვებისთან დაგეკროთთ. Nu, primul rând, și საქართველოს პრეზიდენტთან am acceptat cu aia, imitom rom, ძალიან საინტერესო პოზიცია, rero de sat si sat sa deps rom, manam sanam sa sa mart logada cu aia tileba i rogamut anili, rom dau cu nebli unda absolut des sa constituție sa sa mart logada cu aia tileba. Mă picrop rom procedurul ad sa სასამართლოს გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო კიდე მიღებული და მე ვფიქრობ თუ როდის თუ ზეწოლაზე არის ლაპარაკი სასამართლოზე ზეწოლაზე ან რაიმე ტიპის ზეწოლაზე ეს არის ზუსტად ამის კლასიკური ფორმა. Იქნება ეცლია ჯერ სასამართლოსთვის ის იმჟელებდა რამდენად ასე ვთქვათ რა გადაწყვეტილება აქვს მისაღები ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აბსოლუტურად არაორდინალური ვითარება შეიქმნა. Sarcele იყო შეტანილი პარლამენტის წინააღმდეგ და არა სასამართლოს გადაწყვეტილების წინააღმდეგ. Საკონსტიტუციო ნორმას ეხებოდა. Რა ხერხით განხორციელდა ამ საკონსტიტუციო ნორმის აღდგენა არანაკლებ მნიშვნელოვანია და ისიც ასე ვთქვათ ამ კონსტიტუციის ფარგლებში ჯდება. Რა განახორციელა საკონსტიტუციო სასამართლომ? Ეს იყო პოლიტიკურად ანგაჟირებული გადაწყვეტილება. Da, tuton pakti rom საკონსტიტუციოს სასამართლოს თავმჯდომარე თავის ამბსონებთან ერთად სამანტყოფოში მიადგა ერთ-ერთ მოსამართლეს, ეს იმდენად გადის რაღაცა სამართლებრივი ქმედების ჩარჩოებიდან, რომ მე ვფიქრობ არანაკლებად აღმაშფოთებელი უნდა ყოფილიყო და არანაკლებად ასე ვთქვათ დასაფიქრებელი, რასთან აგვაქვს საქმე, რას ნიშნავს. Ეს რაღაცნაირად ნორმის ცვლილებას ბატონო გოგა იგივე ჩვენი დასავლელი პარტნიორები საკმაოდ არა ნორმა გამოსასვლელი იყო სწორია ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს განცხადება დღეს აბსოლუტურად ზუსტად ასახავს იმ ვითარებას რა ვითარებაც არის არავინ ამ ნორმის შეცვლის წინააღმდეგი არ იყო პირიქით აბსოლუტურად მაგრამ ეს არ გახსენები არც მარგველაშვილს არც ალასანიას არც სხვას არავის მთელი ამ ხნის განმავლობაში ვინ უშლიდა ხელს ამ ნორმის დღის წესში დაყენების ეს ადამიანის უფლებები დღეს გაახსენდა და მხოლოდ უგულავასთან მიმართებაში თუ ათასობით ასე ვთქვათ პატიმარი რომელიც ამ ხნის განმავლობაში ეს საშინელი ჯოჯოხეთი გამოიარა ჯერ სააკაშვილის ხელში და მერე ასე ვთქვათ ახალი ხელისუფლების ხელში რა თქმა უნდა ეხლა ის ვითარება აღარ არის ციხეებში რომელიც არის მაგრამ ის თუ ადამიანის უფლებები ამით ილახება როდესაც ის 9 თვეზე მეტი იმყოფება მარტო უგულავა იყო ესეთი რატო არ დაინტერესდა პრეზიდენტი ამით მაგალითად რომ ეს მარტო უგულავას ეხება ეს გადაწყვეტ ამიტომ ეს ცალსახა ჩანს ძალიან ნათლა ჩანს რომ ეს არის პოპულიზმი ფარისევლობა და პოლიტიკანობა და მეტი არაფერი ამის მომსწრე გავხდით ჩვენ ძალიან კარგია რომ საზოგადოება ხედავს ძალიან კარგია რომ ლუსტრაცია მიდის და გრძელდება იმიტომ რომ აი ამ პოპულიზმს და პოლიტიკანობას ამ ქვეყანაში ბოლო უნდა მოეღოს და მოეღება კიდეც იმიტომ რომ ამ ფორმაციის პოლიტიკოსებს არანაირი პერსპექტივა სამომავლოდ ნამდვილად არ აქვს ამ ქვეყანაში და მე მინდა დავარწმუნო პირველ რიგში ნაციონალური მოძრაობა იმიტომ რომ ეს კუდარად ასე ვთქვათ მკვდარი ორგანიზმი მხოლოდ ფილმი არის ესე ფრანკენშტეინი, სადაც შესაძლებელია ეს აღდგეს. ნაციონალური მოძრაობა ვეღარ აღდგება ვერასოდეს საქართველოში, როგორც პოლიტიკურ ძალად და მისი მსოფლმხედველობის მქონე პოლიტიკოსები, უფრო სწორედ პოლიტიკანები და დღეს ისინი ძალიან კარგად გამოჩნდნენ, ზუსტად მის კვალს მიყვებიან და მადლობა ღმერთს, იმიტომ რომ ეს უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში რა. ფარისევლობა პოლიტიკური უნდა დამთავრდეს ამ ქვეყანაში. ეს რაც შეეხება პრეზიდენტს, რაც შეეხება ექსპერტებს და პოლიტიკოსებს. ექსპერტებთან დაკავშირებით უფრო მარტივად არის ვითარება. Მე მახსოვს, როდესაც ეს ნორმა იყო მიღებული, მე მახსოვს 10000-ობით ადამიანი, ვინც ასე ვთქვათ, დაზარალდა
იმ უკანონობის, იმ აბსოლუტური უმსგავსობის დროს, რომელიც სააკაშვილის პერიოდში ხდებოდა და სხვათა შორის გიგი უგლავა ერთ-ერთი არქიტექტორი იყო ამ სისტემის, ამ ნაცისტური სისტემის, წმინდა წყლით ნაცისტური სისტემის, როდესაც 320.000 მოქალაქე საქართველოსი ამ პენიტენციალური, ამ ჯოჯოხეთის მსხვერპლი გახდა, მაშინ მე ამ ექსპერტების არც აღშფოთება, არც განსაკუთრებული რაღაცა. კონკრეტულად შეგიძლიათ გითხრათ, ფიზგულისხმობთ, ფიზგულისხმობთ კონკრეტულად. აი იმებს ვისი, ვის ვიშიც გვესმის დღეს, რომ თურმე დღეს მესმოდა, რომ ეს არის დამარცხება გავიგე. ვისი დამარცხებაა? რისი დამარცხებაა? კონსტიტუციური ნორმა აღდგა. Da, ვიზგულისხმობენ ამ დამარცხების ქვეშ. ღარიბაშვილის დამარცხებაა, ეს ღარიბაშვილს ეხება, ივანიშვილს ეხება, თუ ეს ჩვენ ქვეყანას ეხება, ყველა ჩვენთაგანს, ამ სახელმწიფოს ეხება. Ეს არის, აი, შელახული პოლიტიკური პატივმოყვარეობის გამო, შურისძიებით აღსილი, ასე ვთქვათ, ყოფილი თანამებრძოლები, ამ კოალიციის წევრები, დღეს აი აღარ იციან რაკნან. Da, ერთადერთი სამიზნე, რომელიც გაერთიანებული სამიზნეა, არის დღეს ეს არის ბიძინა ივანიშვილი და ნუ ეს ნათლად ჩანს პირდაპირ, ესე იგი იგივეს არ იმეორებენ, რასაც და სხვა შორის ამასთან დაკავშირებითაც პირდაპირ მინდა ერთ საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმართო საქართველოს და ეკნებ გავარკვიოთ ამ უკრაინის ხელისუფლებასთან საქმე. Რას ნიშნავს უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლის განცხადებები საქართველოსთან მიმართებაში, სააკაშვილს, უკრაინის მოქალაქე სააკაშვილს გულისხმობ. Რას ნიშნავს ეს? Რა ტიპის განცხადებებია? Როგორ შეიძლება ახსნან? Იქნება აგვიხსნას უკრაინის ხელისუფლებამ, ჩვენ მეგობრული ქვეყანა ვართ, პარტნიორები ვართ, ერთი ბეთქვეშა ვართ, ერთი გაჭირვების ასეღოთ მსხვერპლი ვართ, თუ აბსოლუტურად საპირისპირო მხარეს ყოფი ადამიანები, ვისი ხელისუფლების წევრები შეურაცხყოფის უფლებას აძლევენ თავის თავს. Არა მარტო ამ ქვეყნის, არამედ ამ ქვეყნის ნებისმიერი მოქალაქის, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ გვესმის ამ ასე ვთქვათ აღვირახსნილი შიზოფრენიკისგან, რასაც სააკაშვილი წარმოადგენდა და წარმოადგენს, როგორც კერძო პიროვნება, კი ბატონო, მაგრამ როგორც უკრაინის ხელისუფლების წევრი, მე ვფიქრობ, რომ უნდა შერცხვეთ. ყოველ შემთხვევაში განმარტებები უნდა გააკეთონ ამასთან დაკავშირებით და იმედია საგარეო საქმეთა სამინისტრო ამასთან მიმართებაში რეაგირება ექნება. მოგვიანებით გავიგებთ სააგენტო რეპორტიორთან საუბრისას, თქვენ აცხადებთ, რომ გავცებული ხართ იმით, რომ ვერ მოხერხდა გიგი უგოლავესთვის ბრალის დამტკიცება, ამავდროულად თქვენ ახსენებთ იგივე City Parks იმეც რიყის საქმეს. მეცაც გეტყვით, მე ამის შესახებ. Როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ შეძლეს? Ну, ეს უკვე პროფესიონალიზმის თემაა, ეს არის თემა, რომ ის ფესვები, რომელიც გამჯდარი იყო არა მარტო პროკურატურაში, არამედ ასე ვთქვათ, ამ სისტემაში, სასამართლო სისტემაშიც და ამის ნათელი მაგალითია ის, რაც ქმედებად ჩაიდენა საკონსტიტუციო სასამართლოს. Ანუ, საქმე მტკიცებულებების არარსებობასთან, მე ვფიქრობ, არა, მტკიცებულებები ზედაპირზედებს, რა მტკიცებულების არსებობა ჭირდება ამას, ამასთან დაკავშირებით. განცხადება გავაკეთე 2005 წელს პირველი წელი უგულავას მერობის კონტროლის პალატამ დადო დასკვნა, სადაც ნათლად იყო ნაჩვენები, რომ 102 მილიონი გაფლანგვა ჰქონდა მერიას უგულავას ხელში. Ეს დასკვნა შემოვიდა მთავრობაში, მე მაშინ მთავრობის წევრი ვიყავი, განხილული იყო მთავრობის ხდომაზე. Მერე სააკაშვილმა ყველაფერი გააკეთა, რომ მიჩუმატებულიყო ეს, ასე ვთქვათ, ეს ფაქტი და შედეგად მოყვა ის, რომ ამას შეეწირა სოსელია. კონტროლის პალატის თავმჯდომარე და სამთვეში საერთოდ გაუგებარ ვითარებაში გარდაიცვალა ის კაცი, ჩემი ასაკის იყო, დაახლოებით 10 წლის წინ 50 წლის იქნებოდა. ესე იგი ეს ისე მიაჩუმატეს და მე პირველივე რაც ვთქვი, როდესაც ხელისუფლება შეიცვალა, რომ იქნება დაინტერესებულიყვნენ, ეს იყო სახელმწიფოს მიერ წარდგენილი დასკვნა. Ამიტომ ის რომ უგულავა ქურდბაცაცა, მაგაში თვითონაც არ ეპარება, ეჭვიდა და დაანონსა კიდეც გუშინ, რომ მაგას დაიჭერენ ისევ რამოდენიმე დღეში, იმიტომ შვენივრად იცის რაც აქ ჩადენილი. თვითონ თქვა ეს, რომ რამოდენიმე დღით გამოვედი, მხოლოდ ისევ დამიჭერენ. ეხლა ის რა მოტივებით ლაპარაკობს ამას, როგორ ცდილობენ ამის გამოყენებას იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ის პოლიტიკური ხმაური, რომელსაც ხელს უწყობენ ბილტები, სხვადასხვა პარტიები და სხვადასხვა პოლიტიკურად ანგაჟირებული და კორუმპირებული წევრები საერთაშორისო თანამეგობრობის, ეს გასაგებია. ამას რატო არიან აყოლილი ეგრეთ წოდებული ქართველი ექსპერტები და იმაზე რომ პოლიტოლოგები და ასე შემდეგ, ეს არის ჩემთვის გაუგებარი. მე მათი პოზიცია მაინტერესებს. Რას ნიშნავს ესა? Რას ნიშნავს საკუთარი ბოღმით აღსილი, ასე ვთქვათ,
ჩემი ღრმარწმენით პოზიციის გამო პირდაპირ შენ სახელმწიფოს დაუპირისპირდე, იმიტომ რომ ის რომ ნაციონალური მოძრაობა ბოროტმოქმედების ერთობაა და უამრავი უმსგავსობაა ჩადენილი, თუნდაც საკმარისია უგულავას ქმედება იმ სამარცხვინო ომის დროს, როდესაც უამრავი ზარალი მიადგა სახელმწიფოს და აღარ ვამბობ კერძო პირებზე და მოქალაქეებზე, რომლებიც დაიღუპენ, დაიჭაგნენ. ეს ყველაფერი ხო ცნობილია ყველასთვის. Აქ ახალი ხო არაფერი არ არის. ხო არ შეიძლება მხოლოდ შენი, ასე ვთქვათ, ვიწრო პარტიული ან ვიწრო პიროვნული ინტერესიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, საზღვრავდე ამა თუ იმ საკითხს, რომელიც სახელმწიფოში დგება დღის წეს რიგში და ყველა ჩვენთან განსახება. ბატონო გოგა, მე მახსოვს წინა პერიოდი ყოფილი მართველ გუნდთან დაკავშირებით, თქვენ ქონდათ სწორედ პრეტენზიები სასამართლო ზეწოლის ფაქტებთან მიმართებაში. Დღეს ასევე საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარემ ღიად განაცხადა, რომ მასზე მიმდინარეობს ზეწოლა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ამავდროულად მოუწოდა დაინტერესების გენერალური დაინტერესების ზეწოლა იქნება ახსნას თვითონ თქვენ მითხრათ, იმიტომ რომ რადგან ჩვენთვის არის ცნობილი მისახლთან გამართულ აქციებს გულისხმობთ. Politicurat angajirebuli, taglituri gadaçqvetilebis shedegat, imito ro ise vimeoreb, es ariqo araper kavshirshi konstitutsiis gasorebastan. Es iqo mtsdeloba sakutari borotmokmedi megobrebis da tanamoazreebis, ase vtkvat tsikhidan gamoqvanis. Aranaeri kavshiri amas ar konda konstitutsiis konstitutsiastan da fikrtan sakartvelos momavalze. Zhushtat imito mokhta is rats mokhta samartveloze natsionaluri mozdraobas gavlena aks. Ratkhma unda papuashvili sazogado magmozdraobis tsevria da erteti sulis chamdgmeli. Es ari katsi romelis teli amtslebis manzilze tvals khuchavda im umsgavsobaze im aratu ara konstitutsiur absoluturat ukanono gadaçqvetilebebze romelsats ghebulobda saakashvilis khelisubrebis dus mosamartle sasamartle და ერთ მოკლე მაგალითს მოგიყვებით. ეხლა ფილს ვიღებ და თეთრაძის საქმე ვეცნობი კარგად. თეთრაძის საქმეზე იმ დროს, როდესაც პაპუაშვილი ამ ხელისუფლების უმაღლესი ჩინი იყო ერთ-ერთი, სასამართლოზე ჩაპლიგინის სახელით შემოიყვანეს ერთ იგივე პროცესზე ჯერ ერთი ადამიანი და მერე მეორე. Ორი საათის განმავლობაში. შესვენებამდე ჩაპლიგინა წარმოდგენილი იყო ერთი კაცი, შესვენებაზე რო გავიდა მოსამართლე და უკან რო შემოვიდნენ სასამართლოსთვის იყო შემოყვანილი მეორე კაცი. Ამის უამრავი მოწმე არსებობს. მაშინ პაპუაშვილის, ასე ვთქვათ, აღშფოთება და პაპუაშვილის ზრუნვა ადამიანის უფლებებზე, სამართლიანობაზე და კონსტიტუციაზე არავის არ გაუგია. Ასე რომ ეს ფარისევლობა, ეს პოლიტიკანობა და ეს, ასე ვთქვათ, უმსგავსობა, რომელსაც მოწმეები ჩვენ ვართ, ერთხრივ კარგია, იმიტომ რომ საზოგადოება მშვენივრად ხედავს, ვინ ვინ არის. ლუსტრაცია გრძელდება და აბანო გრძელდება. ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს კინო რეჟისორი გოგა ხაინდრავა პასუხობდა. ახლა კი რეკლამის დრო. რეკლამის შემდეგ ნათია თოიძის საავტორო რეპორტაჟი გრაკლიანის გორიდან. დაგველოდეთ.